მუშაობას, რომელსაც ბექა ვაციკაძე გაუძღობა, გვიყურებთ TV1-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5 და 8-ზე. მივიღეთ დაპირება, რომ თუ რაიმე გადასახედი იქნება, ეროვნული ბანკი გადახედავს. ამის შესახებ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა სასოფლო ხაკაძემ ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციების კომიტეტებისას განაცხადა. ხაკაძემ განაცხადა, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრის დასრულების შემდეგ ეს განცხადება მაშინ გააკეთა და სების პრეზიდენტს ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლები ასევე სხვადასხვა საკითხებზე 3 საათის განმავლობაში ესაუბრებოდნენ. დღეს სალომე მეცხვარეშვილი მუშაობს თემაზე. სალომე, საღამო მშვიდობის გისმენთ. საღამო მშვიდობის ბექა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებსა და საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ საბანკო რეგულაციები იყო, რომლებიც 1 იანვრიდან ამოქმედა და რომელმაც ფიზიკურ პირებს ესხების აღება გაურთულა. უკვე მეხუთე თვეა მოქალაქეებს შემოსავლის დადასტურების გარეშე საფინანსო ორგანიზაციების ესხს არ აძლევენ. ბიზნესის ნაწილი აცხადებს, რომ ზოგიერთ მიმართულებაში ამან პრობლემები შექმნა, როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ. ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა სასოფლო ხაკაძემ განაცხადა, ეთანხმებიან, რომ ქვეყანაში უნდა იყოს პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპი და სესხის გაცემა უნდა ხდებოდეს გადახდის უნარიანობის კარგი ანალიზის შედეგად, მაგრამ სასოფლო ხაკაძე ამბობს იმასაც, რომ არსებობს ორი სექტორი, სადაც რეგულაციებმა პრობლემა შექმნა. საბანკო სისტემასთან მიმართებაში თუ შევხედავთ მაჩვენებლებს, ეს არის ზოგადად მთლიანი პორტფოლის და ასე შემდეგ ნეგატიურ შედეგებს ვხედავთ. მე ვიძახით კონკრეტულ ციფრებზე დაკმობით, მაგრამ არის ორი ინდუსტრია, ეს არის დეველოპერები, ასე ვთქვათ, და მეორე საცალო სექტორში მოღვაწე კომპანიები, უფრო მეტად საყოფაცხოვრებო ტექნიკის კუთხით, რომლებიც პრობლემებს გრძნობენ და ეხლა ჩვენ ბიზნესის განვითარება თუ გვინდა, ბუნებრივია ყველა სექტორს უნდა დაუჭიროთ ხარი და აქედან გამომდინარეა სწორედ რომ გვინდა მომავალ თვეებში დავაკვირდეთ და პროფესიული ანალიზის საფუძველზე მხოლოდ და მხოლოდ მიიღოს ეროვნულ ბანკმა შესაბამისი გადაწყვეტილება. მთლიანობაში ბიზნეს ასოციაციის წევრების ძირითადი აქცენტი სწორედ ის იყო, რომ რეგულაციების გავლენის შესაფასებლად გარკვეული დროა საჭირო და ეს დრო დაახლოებით 6 თვეა. თავის მხრივ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ არსებული რეალობა სრულად შესაბამისობაშია იმ მოლოდინებთან, რაც რეგულაციების ამოქმედებამდე ეროვნულ ბანკს ჰქონდა. ამასთან კობა გვენეტაძე ამბობს, რომ საქართველოში ამოქმედებული საბანკო რეგულაციები ბევრად უფრო შერბილებულია, ვიდრე სხვა ქვეყნებში. ისმერე რეგულაცია მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად გაკეთდება მისი ზემოქმედების წინასწარი ანალიზი, საჭიროებს გარკვეული დროის შემდეგ გადახედვას იმის მიმართულებით, თუ რამდენად ასრულებს ის თავის მოვალეობას. თუ არის საჭირო ცვლილებები, ეს ცვლილებები იქნება მიღებული, თუმცა დავამატებ, რომ ის ძირითადი პრინციპი, რომ სესხებლის მიერ სესხის აღება უნდა მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ სესხებელი გადახდის უნარიანია, რა თქმა უნდა, ეს პრინციპი დარჩება და არ შეიცვალა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტს დღეს ასევე ჰკითხეს ლარის კურსის ბოლოდროინდელი მერყეობის შესახებაც. კობა გვენეტაძემ თქვა, რომ ეროვნული ბანკები როგორც წესი არ აკეთებენ კომენტარს ვალუტის მოკლევადიან მერყეობასთან დაკავშირებით. მისივე განცხადებით, საქართველოში მცურავი გაცვლითი კურსი მოქმედებს და რყევები მოკლევადიან პერიოდში ბუნებრივია. ისევ შეხვედრას რომ დაუბრუნდეთ, რა აქცენტები დასვეს საქართველოს მთავარ ბანკირთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებმა, ვრცლად ჩვენს ღამის გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობა სალომე მეცხვარეშვილი, ველოდებით მის ჩართვას 22 საათს და 45 წუთზე. იქამდე კი განაგრძობთ გადაცემას ტურიზმის სექტორში პროგნოზირების მექანიზმი ამოქმედება. განცხადება ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე გააკეთა. სადაც დეპუტატებს 2018 წლის შედეგები გააცნო და ახალ ინიციატივებზეც ესაუბრა. მარიამ ქრივიშვილი საქმის კურსის სტუმარია. ქალბატონ მარიამ, საღამო მშვიდობის. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამო მშვიდობის. პირველ რიგში მინდა კითხოთ აქცენტები, რომელიც თქვენ 2018 წლის ანგარიშის პრეზენტაციისას დასვით პარლამენტში, რა იყო შედეგები, რომელზეც თქვენ დეპუტატებს ესაუბრეთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა ეთერისთვის. ბუნებრივია დღევანდელი შეხვედრა ეხებოდა რამდენიმე საკმარისად მიმართულებას. მოკლედ შევაფასეთ 2018 წელი, იქიდან გამომდინარე, რომ პარლამენტისთვის ბევრად უფრო საინტერესო იყო ის მიმართულებები, რომლებიც ახალი, ასე ვთქვათ, სტრატეგიით და ახალი ინიციატივებით გამოირჩევა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისთვის. შესაბამისად 2018 წელი ბუნებრივია ძალიან პოზიტიურად შეფასდა. ამის შესახებ უკვე არაერთხელ გვისაუბრია და ფაქტობრივად ის ციფრები, რომლებიც
რომლებიც ტურიზმის ისევე როგორც საერთაშორისო მოგზაურის კუთხით კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვით, ასევე შემოსავლებს ტურიზმის სექტორიდან ჩვენს ეკონომიკაში და ბუნებრივია უფრო მეტად ვისაუბროთ 2019 წლის პირველი კვარტალის შეჯამებაზე და იმ გეგმებზე, რომელიც ქვეყანას გააჩნიათ. რა გეგმებია 2019 წელს, ქალბატონ მარიამ? აი მაგალითად მარკეტინგული ღონისძიებების კალენდარი როგორ გამოიყურება? თქვენ ასევე აქცენტი გააკეთეთ შეხვედრაზე, რომ მნიშვნელოვანია მიზნობრივ ბაზრებზე მუშაობა და იქ შექმნა, ასე ვთქვათ, სპეციალური სივრცის, რომელიც უფრო მეტად მოიზიდავს საქართველოში ტურისტებს. რა არის მარკეტინგული ღონისძიებების კალენდარი 2019-ში? დიახ, ნამდვილად ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რატომ ვაკეთებთ აქცენტირებას ისეთ რეგიონებზე, როგორიც არის ევროკავშირის ქვეყნები, სპარსეთის ყურის ქვეყნები, ისევე როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ჩვენ ასევე გავაზიარეთ დარგობრივ კომიტეტში ის ციფრები, რომელიც გამოკვეთილი არის 2018 წელს, ანუ რომელი ქვეყნებიდან საშუალო დანახარჯები უფრო მეტად აღემატება სხვა ქვეყნებს, შესაბამისად ხაზი გაუშვით იმას, რომ ის ქვეყნები, სადაც უკვე გვაქვს პირდაპირ საჰაერო მიმოსვლები, ჩვენ გავაკეთებთ კომპლექსურ მარკეტინგულ აქტივობებს და ეს არ იქნება მხოლოდ ერთი სახის მარკეტინგული აქტივობა, რომელიც თავის მხრივ ბაზრის სპეციფიკიდან გამომდინარე იქნება გათვალისწინებული, ჩვენ შეგვიძლია რა შევაჭამოთ. მაგალითისთვის თუ შეგიძლიათ გითხრათ, რომელ ქვეყნებში რა აქტივობები იქნება? მაგალითისთვის შეგვიძლია. დიახ, ახლა გადავდივარ. დიახ, აი მაგალითისთვის ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ თუნდაც სპარსეთის ყურის ქვეყნები, ან თუნდაც ევროკავშირის ქვეყნები, იმიტომ რომ ორივე ერთ მნიშვნელოვნად ძალიან სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ჩვენ ძალიან ბევრ აქტივობებს გეგმავთ და უკვე გვაქვს არაერთი მოლაპარაკება და ფაქტობრივად დავასრულეთ მოლაპარაკებები რამდენიმე გამოკვეთილ სტრატეგიულ პარტნიორ ავიაკომპანიასთან, რომელთან ერთადაც დავგეგმავთ ეგრეთ წოდებულ roadshow-ებს, ღონისძიებებს, პრეზენტაციებს ქვეყნის ცნობადობის სასამაღლებლად ერთობლივად. გარდა ამისა იქნება მოლაპარაკებები ისეთ ადგილობრივ ტელევიზიებთან, რომლებიც განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს, ბუნებრივია, რომ მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ შემთხვევაში და ძირითადად მნიშვნელოვანი ბოლო ტენდენციებიდან გამომდინარე, ეს არის digital marketing, ანუ ელექტრონული მარკეტინგის მიმართულება, ტრადიციული და არატრადიციული და ბუნებრივია ყველა ის ქვე კომპონენტი, რომელიც შესაძლებელია, რომ იმ ბაზარზე მნიშვნელოვანი იყოს. მათ შორის ჩვენ დღეს ვისაუბრეთ იმ მნიშვნელობაზე, რაცაც ქვეყანამ უკვე უნდა დაიწყოს ან სტრატეგიულად ფიქრი იმაზე, რომ ხوارჯობია წავიდეთ ისეთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებზე საერთაშორისო არეალზე, როგორც მასპინძელი ქვეყნის სტატუსი, ჩვენ ასევე გავაზიარეთ ის ამბავი, რომ სულ რამდენიმე კვირის წინ ჩვენ გვყავდა ჩამოყვანილი საქართველოში, სოფლიოში ყველაზე მსხვილი ტურისტული გამოფენის top management-ი ITB Berlin-ის, რომელთანაც უკვე მიდის ძალიან მჭიდრო მოლაპარაკება იმის შესახებ, რომ საქართველოს ქალბატონ მარიამ, რამდენიმე ახალმა ინიციატივამ გაიჟღერა, ამიტომ მინდა რომ მოვასწროთ ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ მინდა რომ კითხოთ ტურიზმის კრიზისების მართვის გეგმა უნდა ჰქონდეს ქვეყანას. ეს ახსენეთ თქვენ რას გულისხმობს, რომ გავშალოთ, ასე ვთქვათ და ავხსნათ მაყურებლისთვის რა არის ტურიზმის კრიზისების მართვის გეგმა, რა შეიძლება ის მოიცავდეს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც ყველა ქვეყანას უნდა ჰქონდეს და აქვს და ფაქტობრივად ყველა ტურისტულად აქტიურ ქვეყანას. ეს არის ის მაგალითები, როდესაც ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ მაგალითად 2019 წლის დასაწყისში, რომ იანვრის თვეს განსაკუთრებით ბევრი დისკუსიები არსებობდა და აზიანა თუ არა შემოდინებული ტურიზმის ნაკადის, ასე ვთქვათ, იმოქმედა თუ არა, ვთქვათ, იმ შემთხვევაში ტენდენციური იყო ის ვირუსი, რომელიც გავრცელებული იყო და ახლა საზოგადოება საუბრობდა ამ ვირუსების შესახებ და იყო თუ არა, ასე ვთქვათ, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ ამ შემთხვევაში მაგალითისთვის დროული ნაბიჯები გადადგმული საკომუნიკაციო მიმართულებიდან. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო სტანდარტების მქონე გეგმა გქონდეს, რაც დააზღვევს იმას, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქე უმთავრესად ისევე როგორც ტურისტი იქნება დაცული ერთის მხრივ. ჩვენ ასევე ეს დაგვეხმარება ეს კრიზისების მართვის გეგმა იმაში, რომ ისეთი თემები, რომელსაც საერთოდ არ უნდა ჰქონდეს ზეგავლენა შემოდინებულ ტურიზმზე, დროული კომუნიკაციით და სწორი კომუნიკაციით, ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან კონკრეტიკაზე, ანუ რამდენ საათში, რამდენ დღეში და როგორი ფორმის კომუნიკაციას ვახდენთ საერთაშორისო ბაზარზე იმისთვის, რომ ეს გეგმა მოიცავს, რომ სწორი კომუნიკაცია მოხდეს ადგილობრივ და უცხოელ ტურისტებთან, მათ შორის ინფორმაციის მიწოდების დონეზე, თუნდაც სეზონურ მაგალითად გრიპებთან და ამ შემდეგ დაკავშირებით, რომელიც მნიშვნელოვანია, რომელსაც შეიძლება შეაფასოს თუნდაც მაგალითისთვის და არა მხოლოდ. დიახ, კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხია მინდა რომ დავაზუსტო, მაინც ანაკლიაში წელს ფესტივალი იქნება თუ არა, არის თუ არა, თქვა ცნობილი თუ ჩატარდება ფესტივალი რიცხვები, როდიდან როდემდე გაიმართება ანაკლიაში საზაფხულო ფესტივალი. როგორც მოგეხსენებათ, ანაკლიის ფესტივალი მდგომარეობს და შედის Check in Georgia's პროექტის ფარგლებში, რომელიც აღნიშნულ წელს გადაეცა კულტურის სამინისტროს. შესაბამისად, ჩვენი ინფორმაციით დადასტურებულია, რომ ანაკლიის ფესტივალი იქნება, თუმცა მე ალბათ მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნოთ უფრო მეტ დეტალებზე, თუ როდის რა ფორმატით და ასე შემდეგ, ალბათ სრულფასოვანი. კი ბატონო, ქალბატონო, კიდევ ერთ საკითხი ტექნიკური ბიუჯეტთან დაკავშირებით, თქვენ განკარგავდით ბიუჯეტს, რომელიც Check in Georgia's ეკუთვნოდა და ახლა გადავიდა კულტურის სამინისტროში. ისევ თქვენთან არის ეს საბიუჯეტო
სახსრები თუ გადაეცით კულტურის სამინისტროს თქვენ ხართ ისევ გამტარი ეს როგორ ხდება? დიახ, გადაცემული არის. ბუნებრივია გადაცემული. ანუ სრულფასოვნად გადაცემული არის მართვის ნაწილი ისევე როგორც საბიუჯეტო სახსრები. კი ბატონო, დიდი მადლობა. მარიამ ქრივიშვილი იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებები ზოგადად ქართული ტურიზმის სექტორს და ისევ ტურიზმის თემით განაგრძობთ გამოშვებას. ანაკლიაში კერძოდ განმოხურში ინდური ინვესტიციით ხუთვარსკვლავიანი კოტეჯური კონცეფციის სასტუმრო იხსნება, როგორც BMG სასტუმროს მენეჯერმა მაია მურაჩაშვილმა განუცხადა, სასტუმროს მშენებლობაში $10 მილიონ მეტი ინვესტიცია განხორციელდა. მისივე თქმით, სასტუმრო 2017-2018 წლებში სატესტო რეჟიმში უკვე მუშაობდა, ხოლო მიმდინარე წლის მაისიდან ოფიციალურად გაიხსნება. რა სჭირდება კერძო სექტორს მეტი ხელშეწყობისთვის, ამას უკვე თავად მაია მურაჩაშვილისგან შევიტყობთ. საღამოშტოს ხელმძღვანელ მაია, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის. პირველ რიგში გილოცავთ, რომ ეს რაღაც ხანძრული პროცესი დასრულდა, ოფიციალური გახსნის ცერემონია, როგორც ვიცი, მაისში იქნება. 31 მაისს კი ბატონო, გითხარით ასე ვთქვათ, ახალი სასტუმროს შესახებ, რა ტიპის სასტუმროა? ანაკლიის რეგიონს რა შეძენს მას შემდეგ რაც ოფიციალურად დაიწყოს მუშაობა. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში არა მხოლოდ ანაკლიაში, არამედ ზოგადად მთლიანად სამეგრელოში ამ დონის, ამ ტიპის სასტუმრო არ არის. ეს არის კოტეჯური ტიპის რეზორტი, ანუ ეს არის უფრო ხანგრძლივ დამრჩენებზე გათვალისწინებული სასტუმრო, იმისთვის რომ ადამიანები არ მოიწყინონ და ჩვენი სასტუმროს გარეთ ვინაიდან ანაკლიაში ამაზე კიდევ ვისაუბრებ, ზოგადად ვიცით რომ დიდად ეს განვითარებული ინფრასტრუქტურა არ გვაქვს და ცოტა ამის კუთხით გამოწვევები გვაქვს, ამიტომ შიდა პროდუქტებზე გადავიტანეთ აქცენტი და ადამიანი რომელიც ჩვენ სასტუმროში დაისვენებს, მისთვის აბსოლუტურად ყველაფერი არის შიგნით, ანუ ჩვენ გვაქვს რეკრეაციული ზონები, სათამაშო მოედანი, სათამაშო მოედანი ფრენბურთის, ტენისის, ბავშვების გასართობის ზონა, ბარი, რესტორანი, გვაქვს ენგურისპირა რეკრეაციული ზონა და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ არ მოიწყინოს კომფორტისთვის არის თავმოყრილი. რაც შეეხება თავად რეგიონს, 10 მილიონიანი ინვესტიცია, რომელიც საკმაოდ ხანძრული პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობდა და აშენდა და დასრულდა, ეს არ არის როგორც წესი მსგავსი ტიპის ინვესტიციები არ არის ერთჯერადი და ინვესტორები ფიქრობენ განვითარებასაც, ხო რა ტიპის ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე საუბრობთ, რა სჭირდებათ მატერიალურად მეტი, ასე ვთქვათ, ხელშეწყობისთვის და ისე რომ დაუფიქრებლად და განახორციელონ ინვესტიციები რეგიონში. იცით რა, მე ვინაიდან დიდი ხანი არ არის რაც ამ პროექტში ჩავერთე, ბოლო რამოდენიმე თვეა. ეხლა რასაც წავაწყდი მე იმას გეტყვით, ხომ? ანუ ჩვენ, როდესაც ეს მიწის ტერიტორია, ეს ნაწილი გადაეცათ საინვესტიციო ოჯახ, პრატაპების ოჯახს, სახელმწიფოს მხრიდანაც იყო გარკვეული ვალდებულება, რომელიც სახელმწიფოს უნდა შეესრულებინა მინიმუმ ეს არის კომუნიკაციების ადგილამდე მიყვანა. პირადად მე ვაწყდები პრობლემას, მაგალითად, ჩვენ დღემდე არ გვაქვს ბუნებრივი აირი, რომელიც განმუხურში მოსულია, მაგრამ ნუ რაღაც გარკვეული პრობლემების გამო ჩვენამდე ვერ მოდის და ამაზე. რა პრობლემების გამო, როდესაც მიმართავთ ეკონომიკის იცით რა არის, ანუ ეს მილების ბუნებრივი აირის მილები არის სახელმწიფო საკუთრება, ანუ სოკარის არის ეს ბუნებრივი აირი, მათ შორის არ ხდება რაღაც შეთანხმება და შესაბამისად განმუხური დღემდე არის ბუნებრივი აირის გარეშე. შესაბამისად წარმოიდგინეთ თქვენ 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო, რომელიც ჯამში 56 დელუქსის ტიპის ნომერს ითვლის და ასევე 30 სტანდარტულს და ჯამში დაახლოებით 90 ნომრით ვარ წარმოდგენილი. გარდა ამისა, გარე აუზი გჭირდება ყველანაირად ბუნებრივი აირი, ხო? ფაქტიურად მთლიანად ელექტროკომუნიკაციებზე ვარ. ეს რამდენი ხანი არის ეს პრობლემა, ასე ვთქვათ, ვის წესრიგში დგას და არ არის გადაწყვეტა, ანუ სულ რა ჩვენებლო მიმდინარეობს? კი, აი ესეთი და მსგავსი პრობლემები კიდევ მსგავსი გულისხმობ იმას, რომ აი ეს იცით რა, ეს არის ორთვიანი კურორტი მხოლოდ, რომელიც საჭიროებს სახელმწიფო მხრიდან დახმარებას, იმიტომ რომ როგორც არ უნდა კერძო სექტორმა მოვინდომოთ და იქ რამოდენიმე სასტუმრო აქტიური კიდევ და ჩვენ კოლაბორაცია შევქმნათ და ეხლა ძალიან კარგია რომ ზუგდიდში უკვე არსებობს ტურიზმის ადგილობრივი მმართველობითი ორგანო, რომლებიც ასე ვთქვათ გვეხმარებიან და ერთობლივად ჩავებით და რაღაც ესეთი ახალ ტურისტულ მარშრუტებს ვაკეთებთ, რომელსაც ვაწვდით ტურისტულ კომპანიებს, რომ ეს გავხადოთ არა მხოლოდ ორთვიანი, არამედ ცოტა უფრო მეტი თვე გავხადოთ სეზონი ანაკლიაში, ანუ და ზუგდიდში ზოგადად ისე ტურისტების მოძრაობისთვის და ეს ძალიან კარგია, მაგრამ აი სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობა
ტყობა ჭირდება თუნდაც იმას, რომ მხოლოდ 5 დღიან ფესტივალზე არ იყოს ანაკლია დამოკიდებული და იმ 5 დღის შემდეგ არაფერი არ ხდებოდეს და უკვე გამზადებული ინფრასტრუქტურა იშლებოდეს მთელი 10 თვის მანძილზე. შესაბამისი წერილები ალბათ გაგზავნილი გაქვთ ხო სამინისტროში ეკონომიკის, რომელიც თქვათ მოითხოვს მათი მხრიდან ვალდებული შესრულებას თუ ჯერ ოფიციალურად არ ეკეთებთ. ოფიციალურად მე რამდენადაც ვიცი ეკონომიკის სამინისტროში უკვე ჩაბარებული არის ჩვენი მხრიდან აბსოლუტურად ყველა საფუთი, რომ ინვესტორმა თავისი მხრივ ვალდებულება მოიხატა, ჩააბარა და მათგან ხარვეს ადგილი არ ქონია, ანუ არ ვართ დახარვეზებულები და ველოდებით მათგან პასუხს, რომ აი ეს საბოლოოდ ანუ მათი მხრიდანაც ბოლო ვალდებულების შესრულებას ნახოთ რა პასუხი იქნება. მე მინდა რომ წარმატებები ვსურვოთ ხალხო მაია. მადლობა ერთ მესიჯს თუ შეიძლება ვიტყვი. ქალბატონი მარიამი იყო ეთერში და აქვე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან კარგი მესიჯი მივიღეთ ქალბატონი მარიამისგან და არ შემიძლია ეს არ აღვნიშნო, როდესაც ჩვენ მოსაწვევი გაუგზავნეთ, მაშინ უნდა გვთანხმდა და 31 მაისს ჩვენთან ერთად არის. ეს უკვე გამოხატულებაა და მესიჯია ჩვენთვის იმის რომ სახელმწიფო დაინტერესდა ანაკლიით დაინტერესდა თქვა იმ ჩვენი ტერიტორია ჩვენთან ერთად უნდა ეს ბუნებრივიც უნდა იყოს მით უმეტეს ძალიან კარგი ნაბიჯი იყო და გიხარია და რეგიონს და ყველა ალბათ ინვესტორს წახალისება რომ მსგავსი ინვესტიცია მიიღოთ. მადლობა მაია მურაჩაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ ვასრულებთ 17 საათს 45 წუთზე საქმის კურსს 22 საათს 45 წუთს შევხვდებით ერთმანეთს დღის შემაჯამებულ გამოშვებაში. დროებით.